მსოფლიო თამბაქოს გარეშე. Ამ მოწოდებით უკვე 30 წელია მსოფლიოს ყველა ქვეყანა თამბაქოს წინააღმდეგ იბრძვის და 31 მაისს თამბაქოს გარეშე მსოფლიოს დღეს აღნიშნავს. თამბაქოს აკრძალვის მოთხოვნით აქციები დღეს თბილისსა და ქუთაისშიც გაიმართა. თამბაქოს კონტროლის ალიანსის ორგანიზებით პარლამენტის შენობის წინ, როგორც ქუთაისში, ასევე თბილისში აქციები მოეწყო. აქციის მონაწილეები თამბაქოს კონტროლის გამკაცებას მოითხოვენ და აღნიშნული საკითხისადმი ქვეყნის ხელისუფლების გულგრილობას გმობენ. წელს უკვე წამოვიწყეთ ახალი კამპანია ნუმაბო რომლის მთავარი სამიზნე არის საქართველოს ხელისუფლება და მოვითხოვთ მათგან, რომ რეალურად შეასრულონ აღებული ვალდებულებები, რომლებიც მათ აიღეს როგორც თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის ხელმოწერით, აგრეთვე 2013 წლის 20 მარტს გაკეთებული განცხადებებით, როდესაც განაცხადა ქვეყანამ და ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა იმდროინდელმა, რომ იწყებოდა რეალური გაუმჯობესება მდგომარეობის, თამბაქოს კონტროლის საკითხების გაძლიერება და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ამ დღიდან მოყოლებული რეალური ნაბიჯები ძალიან ნაკლები იქნა გადადგმული, ან თითქმის არაფერი გაკეთებულა და იმ დღიდან მოყოლებული კვლავ იღუპება ძალიან ბევრი ადამიანი. სტატისტიკური მონაცემებით 2013 წლის მარტიდან თამბაქოს მოხმარების შედეგად გამოწვეული დაავადებები საქართველოში ყოველწლიურად 11000, ხოლო ყოველთვიურად 30 ადამიანი იღუპება. აქციის მონაწილეები ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად საქართველოს მთავრობას მოუწოდებენ მხარი დაუჭირონ თამბაქოს კონტროლის შესახებ საკანონმდებლო ცვლილებებს. Ჩვენ ახალგაზრდები და ორგანიზატორები ვცდილობთ მოუწოდოთ საზოგადოებას, რომ კანონი გამკაცდეს თამბაქოსთან დაკავშირებით და აუცილებლად უნდა აიკრძალოს თამბაქოს მოწევა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. Ара თამბაქოს, გამკაცრდეს თამბაქოს კონტროლი და ვიცხოვროთ ცხოვრების ჯანსაღი წესით.